Facciamo qualche un po'. Arisa, se ti sa interessare un di me alle opa, psicologia, psicoterapia, ci siamo stati qui a biosintesi, da biosintesi da non di me. Non sa se basta, schema smorzio. Non da, il vero, e se vi trovo, mi si dà un po' di periodo, David Boadella. Ποτέλα, ορίζοντα ορίζοντα εσύ. Σε σαβάμισατ, του πει κάποιος σου βουλή. Σε γυζνιάτ, τσάι τσέρωτ σαχέλη, μη τσέρνοτ αυτορή, τα καλέσνοτ προ τάτσορη λεβίτ, αμ θεωρίας. Χω, μα αμ θαβάλι μου σας ρεβάμ, κομμάρε ο ψράσι. Εσύ εκεί. Τσάρμοι τίνετ, σάβη, τρέ, რომელიც ერთი მეორეშია ჩახატული და ერთი და იგივე ცენტრი აქვს. ხო, მიხდით რა? ანუ პატარა, მის გარშემო უფრო დიდი, მის გარშემო უფრო დიდი. და ეს არის, ესე იგი, სამი ძირითადი შრე პიროვნებისა, ასე ვიტყოდი. პირველი, რაც არის ცენტრი. ხო? ითვლება, რომ ეს არის ჭეშმარიტი გრძნობები, არა ემოციები, არამედ გრძნობები. მახსოვს, რომელიღაც ლექციაში ჰქონდა ამაზე საუბარი, რომ გრძნობები არის მხოლოდ ღმერთისაგან ბოძებული და ცალსახა დადებითი, პოზიტიური. ანუ ეს არის უპირობო სიყვარული, უპირობო მიმღებლობა, სიკეთე, იდეო რა. Ну, силенская любовь гиреари, хо, ერთობლიობის შეგრძნება, ეს რაზეც საუბრობდით, რომ ჩვენ როგორია რომ გათიშულები ვართ ამ დროს ერთნივართ, ხო? რა თქმა უნდა, მადლიერება და იქ არ არის აი ეს შეფასებითი აღქმა, კარგი, ცუდი, ბოროტიყეთი და ასე შემდეგ. ანუ ერთგვარი გასხივოსნებული მდგომარეობა, რომლისკენაც თითქოს ყველა ვიღწევთ, მაგრამ ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ შევაფასოთ, რომ აი ეს ძებიჭი, აი ეს კარგი გოგო, აი მან ცუდი რაღაც გააკეთა, აი მან კარგი გააკეთა. ეს ცუდი რაღაც შემემთხვა და რა უბედური ვარ და ეს კიდე კარგი შემემთხვა და რა ბედნიერი ვარ, ხო? მეორე შვე და ითვლება რომ აი ეს უპირობო სიკეთე, სიკარგე, აი ეს ალბათ შეიძლება ვთქვათ რომ სულია, შეიძლება ვთქვათ რომ ღვთის ნაწილია, ვინაიდან არსებობს მოსაზრება, რომ აი ეს შემოქმედი, ხო, რომლის ნაწილი როგორც სული მოდის ადამიანში, რომ ის არის რაღაცა ესეთი უპირობო ძალა, სიძლიერე, სიკეთე, უპირობო სიყვარულს უწოდებთ ხოლმე ასევე. და ითვლება, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანში აი ეს თუნდაც ძალიან პატარა მცირე ნაწილით მაინც არის. თუნდაც ფსიქიკურად დაავადებულებში, თუნდაც ემოციურად. ხო არის ასეთი მოვლენა, როგორც არის ემოციური სიბლაგვე, როდესაც საერთოდ არ აქვთ განცდა, რომ აი რაღაცა ცუდს აკეთებს. მე რა, როგორც ჭია მოვკალი, ისეთ ბავშვი მოვკალი მაგალითად, ხო? სამცხორთასთი ადამიანებიც არიან. მაგრამ აი ამ ბიოსინთეზის თეორიაში ითვლება, რომ აი ეს სიკარგე, სიკეთე თუნდაც ძალიან მცირე ნაწილად ყველა ადამიანში არის. წინამორბ შემთხვევაში რა აზრი აქვს ნებისმიერ კურნალობას, ხო? ანუ საით მიკრავს იმას, რომ კურნალო თუ ეს არ არსებობს მასში, ხო? და ესე იგი, ეს არის პირველი მთავარი ცენტრი, პირველი შრე და მეორე შრე, რაც მის გარშემო მოდის, ეს უკვე არის ემოციები, ეს უკვე არის ის, რასაც ჩვენ განვიცდით. ზოგადად ემოცია, გრძნობა ბევრი ათასნაირი ის აქვს, განმარტება ამ ორ სიტყვას, ამ ორ მცნებას, ხო? მაგრამ გრძნობა ითვლება, რომ არის გრძელვადიანი, ანუ მუდმივი შეიძლება ითქვას. ემოციები მოვიდა, წავიდა. იგივე სიხარულია თუ გაბოროტებაა თუ სხვა რაღაც, ხო, შედარებით უფრო მოკლევადიანია. და ითვლება, რომ გრძნობები ღმერთისაა და ემოციები კი ეშმაკისეული. Ну, ეს ეს რელიგიური გადახრას თუ გადახვევას თუ გავაკეთებთ, ხო? და მესამე შრე არის მოქმედება, მოძრაობა, ხო? ანუ გამომდინარე შენი აი ამ
ფირთვიდან, შემდეგ აი ამ ემოციებიდან უკვე კონკრეტულ მოქმედებას და რეაგირების პატერნები, ხო, რაზე როგორ ვრეაგირებ, რეაგირების პროგრამები და კონკრეტული მოქმედებები. სად არის თქვენ შეის ცენტრი, აბა როგორ გზნობთ? ის ძირითადი, ხელი დაიწყებია. კუნკერში არის, ხო, ანუ ცელში. ხო, ძირითადად ასე აგრძნობენ ადამიანს, ან ემოციებში ესაუბრებს ამას. ასევე თქვენი თითო ითვლება, რომ აი აქ ცხოვრობს ჩვენი სული. აქ არის. აქ რომელი ის არის ჯირკვალიდე? პანკრეასის ჯირკვალი. არა, არა. არა, მანდარა. ტიმუსი? ნიე. არა, ეს სხვა რამეა. აქ არა, მე მან ჯირკვალიდე. რაღაცას არასწორად მახსოვს ესეკი. ნუ კარგი. ეს ციტყვი თითვლება, რომ სული აქ ცხოვრობს. და ასევე მინდა შემოგთავაზოთ 6 შკალა, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია როგორც საკუთარი თავის შეფასება, ხო? ასევე ვინც კლიენტებთან მუშაობთ, თქვენი კლიენტების შეფასება, როდესაც იწყებთ მათთან მუშაობას. ესე იგი, პირველი შკალა, ნუ წრფე არის ეს, როგორც ასეთი, ეს არის კონტროლი. ხო, ჩვენ თქვით იმას, რომ ყველა ადამიანს გვაქვს კონტროლი, ზე კონტროლი, საკუთარი თავის კონტროლი, ასე მიცდელობა ჩვენს გარშემო ყველაფერი გავაკონტროლოთ, ხო? ნუ ზოგს მეტად, ზოგს ნაკლებად, ისე ერთის მხრივ ეს კონტროლის შეგრძნებაა, მეორის მხრივ მინდობა, ხო? სამყაროზე და თქვენ ნახეთ, რომ კონტროლი არის დაძაბულობა, მინდობა არის მოდუნება, ხო? მაგრამ აქაც თუ ავიღებთ წფეს, ხო? წფეს კი არა, მონაპეს. აქეთ თუ აი რაღაცა სუპერ პუპერ კონტროლის მქონე ადამიანი, ხო? როგორც წესი, სხეულში ეს გამოიხატება ხოლმე როგორც კუნთოვანი ჯავშანი. ის კი არა, რომ სადღაც ბლოკია და რაღაც ადგილი უფრო რბილია და რაღაც ადგილი უფრო გამაგრებული, ხო? არამედ სრული ჯავშანი, კუნთოვანი ჯავშანი ასეთი ადამიანებიც თან არის საუცილებელი, რომ იმ მხოლოდ ნავარჯიშებზე იყოს საუბარი, ხო? არამედ აი და მეგრე დარჩა ადამიანი თავის ჯავშანში. ყველა ვინტი მაქსიმალურად დაჭერილია, ხო? მოჭერილია. და მეორე უკიდურესობა, ამაზე ცოტა ვილაპარაკეთ წინა საუბრისას, როდესაც ადამიანს საერთოდ არანაირი კონტროლი არ გააჩნია, მისი სხეულიც შესაბამისად იქცევა და რაღაც ესეთი მოდუნებული თითქოს უხერხემლო ის არის რაღაცა არსება და შესაბამისად ესეც უკიდურესი მდგომარეობა, არც ეს არ არის ნორმა, ხო, როგორ არაფერს არ აკეთებ, თავის თავსაც ვერ აკონტროლებს, თავის თავს ვერ აკონტროლებს და ვინ არის, რა არის, არაფერი, ხო? ყოველთვის ოქროს შუალედი არის მნიშვნელოვანი. ესე იგი, როდესაც და შეგიძლიათ გააკეთოთ ეს ხაზი, ეს მონაკვეთი, ხო, აქეთ ზე კონტროლი და სკაფანდრი, აქეთ საერთოდ კონტროლის არარსებობა და სრული მოშვებულობა, მოდუნებას აღარ დავარქმევ ამას, მოშვებულობა და შუაში ნორმა, ნორმა, როდესაც ადამიანს შეუძლია თავისი ზე კონტროლი მართოს. ხო? ანუ კი ბატონო, და თანაც უყურეთ ითვლება, რომ ეს ჩვენი კონტროლი, კონტროლის სურვილი, უნარი, ეს არის ჩვენი გონიერების, ჩვენი აზროვნების ქონის შედეგი, ხო? ან აზროვნება ძალიან კარგი რამ გვაქვს ადამიანებს, რაც ფაქტობრივად გამოგვარჩევს ცხოველებისაგან, თორე სხეული და ეს ბიოპროცესები, რაც სხეულში ხდება, ძალიან გავს ცხოველურს, ხო? იგივეა ფაქტობრივად სხეული. აზროვნება კი გამოგვარჩევს და როდესაც კი ბატონო იცი, რომ ეს ზე კონტროლი გაგაჩნია, იცი, რომ კი ბატონო რაღაცის გაკონტროლება აუცილებელია, მაგრამ არის სფეროები, სადაც ეს კონტროლი საერთოდ არ გჭირდება და უნდა პროცესს მიეცე, ხო? და როდესაც შენ ფლობ ამ შენს ზე კონტროლსაც, წარმოიდგინეთ რა კარგი რაღაცა, გინდა საჭიროა ჩართე, არ გინდა გამართე. Ну сад არის საჭირო, ნებისმიერ სოციალურ ურთიერთქმედებისას ეს კონტროლი საჭიროა, ხო? მithumetes საქმეში, მithumetes ბიზნესში, მithumetes რაღაც ესეთ უფრო მკაცრ სფეროებში ცხოვრებისა. Сад არ არის თქვენი აზრით აბსოლუტურად საჭირო ეს კონტროლი, რომ რაღაცას აკონტროლებდე. Ну, ну, რომა, აბა, სად არის? როცა სექსში არ არის საჭირო. Да, სამწუხაროდ ადამიანების უმრავლესობას
ეს კონტროლი არ ერთვება სექსში, აბა როგორი ვარ, რა ცელულიტი ჩანსებმა აბარებისა და იმის მაგერაც რომ პროცესს მიეცეთა ეს განმუხტვა მიიღო. ამის ნაცვლად რაღაცა სიცოცხლე საკეთებ ხო და უარესად იწადები. ზოგადად ძალიან მომწონს ეს შედარება, როგორ არის ქართულად კალისმიცა, ეგ ძველი უტელებო დაქროდნენ ხოლმე ცხენებზე და შეხავდნენ ერთმანეთს, რა ქვია ქართულად ამას? ეტლი სხვა რამეა, ეს კალისმიცა ის სხვა რამეა. ხო, ალბათ უფრო საბძო. ხო, ან ხო მიხვდით ზანცა? იოარია, ან და ხო, ანუ ეს ბორბალი როა. ეტლს 4 ბორბალი აქვს და წერა რადგანა. ზიხარტა. ერთედგანა რაღაც შუა. ხო, ანუ გვადიატორის ფილმში რაც არის, ნაჩვენები რომ იბრძვიან, ხო? ანუ უყურეთ ამის ნაწილები რა არის. ეს არის ცხენი, 4 ცხენი, ხო, შეგმული. ეს არის 8 სადავე ხვია, იმას პავოძია ქართული. სადავე. აგვირი თუ სადავე ხვის. ხო. რითიც მართავ, ხო? ეს არის უშუალოდ თვითონ ეს მოწყობილობა ორი ბორბალი და ფიცარი ფაქტობრივად, ანუ თვითონ იმაზე დადგომაც შეუძლებელია ცხენების გარეშე, მოძრაობის გარეშე, ხო, იმიტომ რომ ის თავისით არ დგას. და თვითონ ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს მართავს და აი ასეთი შედარება ვნახე და ძალიან მომეწონა, რომ ცხენები ეს არის ჩვენი ემოციები. და მიაჩენებენ საითაც უნდა, როგორც უნდა, თუ არ არის სადავეები და ღვედები, ხო? ეს სადავეები და ღვედები არის ჩვენი აზროვნება, რომ მეტნაკლებად შეძლო ამის მართვა. სხეული არის აი ეს რთული კონსტრუქცია, ხო? და შენ ვინ ხარ, ხო? თუ კი შენ არც აზროვნება ხარ, არც შენი ემოციები ხარ, არც შენი სხეული ხარ, შენ ხარ აი ის მხედარი, რომელიც მხედარია თუ ვინც არის. სამყარო, ხო, რომელიც ამ ყველაფერს ერთად მართავს. და ახლა პლუს ამასთან ერთად კიდე რაღაცა ბრძოლა შეძლო, ხო, საერთოდ როგორი ხელოვნებაა, ხო? ანუ აი ამ ყველაფრის მართვა. იგივე არის ამ შემთხვევაშიც, აი ზე კონტროლთან მიმართებით, რატომ მოიყვანეს შედარება, რომ მართო. ის კონტროლი კი არ მართავს შენ, შენი აზროვნება კი არ მართავს შენ, ხო? არამედ შენ მართავ ამას. და შესაბამისად ამ მონაკვეთს იღებთ, როგორც თქვი, აქეთ არის ეს სუპერკონტროლი და სკაფანდრი შეული, აქეთ არის სრული მოშებულობა და სრულიად კონტროლის არარსებობა, შუაში არის ნორმა, როდესაც შენ თვითონ მართავ მოდუნებასაც და კონტროლსაც და შენი თავი რომ მომიშნო, შენი აზრით აი სათხარ, რომელ ნაწილში ხარ, ხო, იქით ხარ, აქეთ ხარ, თუ კი ზე კონტროლისკენ არის უფრო შენი ადგილი, აღმოაჩენ რომ იქ ხარ, ხო? ესე იგი გჭირდება მოდუნების სწავლა, მინდობის სწავლა. Ну, ადამიანების უმრავლესობა სოციალურად აქტიური და მეტნაკლებად ნაყოფიერად ვინც მოქმედებს, ხო? ძირთად აქეთ ფარეს არის ხოლმე. და თუ კი აქეთ აღმოაჩენ შენს თავს, ხო? ამ შემთხვევაში პირიქით სამუშაო არის სტრუქტურა რომ მისცე შენს თავს, შენს ცხოვრებას საზღვრები, რაღაც გარკვეული სიმკაცრე და გარკვეული ჩარჩო, ხო? ასევე საყრდენზე მუშაობა. ესე იგი მეორე შკალა, თუ სკალა ქართულად როგორ არის? სკალა. ხო. რომლის მიხედვითაც შეგვიძლია შევაფასოთ საკუთარი თავი და კლიენტიც, ხო? ეს არის გახსნილობა, ჩაკეტილობა. ხო? გახსნილობა, ჩაკეტილობა. ანუ ეს არის სრულიად ჩაკეტილი ადამიანი, რომელიც არამც თუ სხვას, არამედ საკუთარ თავსაც კი არ უშვებს აი თავის ცენტრში, ხო? ის ცენტრი რაც ვთქვით. მიმღებლობა და ასე შემდეგ, ხო? უპირობო სიყვარული და ერთობლიობის შეგრძნება. და მეორე არის, რომელიც აიქეთი, ხო? ხო? და ამ შემთხვევაში, როდესაც არის აი ეს ჩაკეტილობა, გვაქვს ხოლმე საქმე დიაფრაგმის ბლოკთან და აი ამ სუნთქვის პრობლემებთან, ხო? არის სუნთქავს. შესაბამისად, აქაც, რა თქმა უნდა, ნებისმიერი შეფასება სუბიექტურია, ხა ესეც ვიცოდეთ, ხო? და ვიცით. საკუთარი თავისაც და სხვისაც, ხო? მაგრამ აი რამდენად ჩაკეტილი ვარ და არავის არ უშვებ, ხო? 9 ლიტრი მაქვს თუ სუბიექტ ესეთი ვარ და მოდი ვისაც წინ და სულს ჩამაფურთე. ესეც არ არის ნორმა, რა თქმა უნდა.
ნორმა არის ყოველთვის შუაში. აქაც ამის მიხედვით შეგიძლიათ შეაფასოთ საკუთარი თავი. მესამე შკალა არის ურთიერთობები, საკუთარ თავთან და სხვა ადამიანებთან ურთიერთობები. ანუ რას ნიშნავს? იცით, რომ როდესაც არის ეს მე უკიდურესი მხარე, ხო, ერთი მხარე. ამ შემთხვევაში ადამიანს საერთოდ არ აინტერესებს სხვა რას გრძნობს, რას ფიქრობს, მისი პირადი საზღვრების დაცვა, პატივისცემა და ასე შემდეგ, რასაც მინდა იმას ვაკეთებ და ვაჭერ. მინდა შემოვაჭრი თავს და გაჭდები რომ გძინავს, ხო? მინდა ავდგები შეგიჭამ, მინდა ჯიბეში ხელს ჩაგიყობ და ნუ ნაგლი, რა ქვია ასე ნაგლს? ნაგლიანა. თავხედი, ხო, თავხედი. ეს თქვენი თავხედი ადამიანი, ხო? ანუ საერთოდ არ აინტერესებს საზღვრების დაცვის საკითხები. და მეორე უკიდურესობა არის ეგრეთ წოდებული დეპრევაცია, რომელსაც არამც თუ სადღაც შეჭრა და რაღაცა ეს თავზე დაჯდომა და ასე შემდეგ შეუძლია, არამედ საკუთარი მოთხოვნილებების მომსახურება და იმისი რომაც თქვა რომ ჟიანა ჯამე და მის თავის რო არ აქვს. ჩვენ ვიცით ამას წინა ძალიან საკმაოდ გუშინ წინარ იყო რაღაც დიდი პერიოდის წინ იყო ერთი ამბავი ტელევიზიაში, რომ ბავშვი უჭმელობით გარდაეცვალა დედას, ნუ ხელმოკლე ოჯახი იყო და დიდო ეს რა ქვეყანა და სახის ხოყვა და ასე შემდეგ. რეალურად თანამედროვე სამყაროში შეუძლებელია რომ უჭმელობით ვიღაც გარდაიცვალოს. იმის თავი თუ მაინც გაქვს რომ გამოხვიდე და ხელი გაიშვიო. ან ელემენტურად ურნაში რომ ჩახვიდე, ჩავიდეს ადამიანი ნაგვის ურნაში და ამოიღოს და შეჭამდე. რეალურად რამდენი საჭმელი იყება, ხო? ანუ ადამიანს ამ შემთხვევაში ბავშვს არა, მშობელს ჰქონდა ეს სრული დეპრევაცია, რომ ძივარ და იმის თავი არ აქვს, რომ ნაგვის ურნიდან საჭმელი არ მოვიღო, თემაიც და შვილს მოუტან. რა არის ეს, ხო? სრული დეპრევაცია და სახელმწიფო ამ შემთხვევაში ჩემი აზრით აქ არაფერს შუაშია, ხო? ეს არის მშობლის ფსიქოლოგიური პრობლემა. და ეს მონაკვეთი ხო ორი უკიდურესობა აღწერა და რა თქმა უნდა შუალედი, ეს არის ოქროს შუალედი როგორც ყოველთვის, როდესაც ადამიანს შეუძლია თავისი საზღვრების დაცვა, სხვისი საზღვრების გათვალისწინება, კი ბატონო მე ეს მინდა, შენ ეს გინდა, შეიძლება ეს ყველაფერი ერთმანეთს კონფლიქტში მოდის ერთმანეთთან, ხო? მაგრამ ჩვენ ვართ ადამიანები, დიალოგი, კომპრომისი, კონსენსუსი და ასე შემდეგ. თითქოს ხდება ისე კომპრომისი და კონსენსუსი ერთმანეთისაგან, თუ ვიცი. კომპრომისი რადიკალურად რაღაცაზე წახვა და კომპრომისი არის, შესაძლოა ორივეს არ გვაწყოს, მაგრამ ჯანდაბა. კონსენსუსიც ორივე იქამდე მიყვა, რომ ორივე მხარეს მოაწყოს, ხო? ოკეი, აქაც შეიძლება ეს წრფე, რატო გადავეკიდე წრფეს, მონაკვეთი არის, არ არის წრფე, ხო? ეს მონაკვეთი დახაზოთ და შესაბამისად შუა ნაწილი იდეალური მდგომარეობა და მე საით ვარ, ცოტა აქეთ ვარ და აგრესორი ვარ და ინტერვენციას ვავაკეთებ, თუ უფრო ვითიქნენ დეპრივაციისაკენ და უნარობისაკენ მხარე იქნება, ხო? მეოთხე შკალა, ეს არის ემოციებთან მუშაობის და ემოციებთან განკლავების, საკუთარ ემოციებთან ურთიერთობები, როგორ აქვს ადამიანს, ხო? ისევ და ისევ. მარცხენა, ну, პირობითად დავარქვი ამას მარცხენა, მარჯვენა, ხო? ერთი უკიდურესობა არის, ოდესაც ადამიანი სრულად ახდენს თავისი ემოციების დათრგუნვას და გზურ, ხო? არ ვიცი რატომ სამწუხაროდ ასე რუსულ ენაში ყოველ შემთხვევაში ასეთი გამონათქვამი არის, რომ ნასტაიაში მუშინარო, ნასტაიაში მუშინარო, ნამდვილი მამაკაცი არის ის, ვინც ხშობეთია და გრძნობებს არ იმაშობა, ტერმინატორი ხო? იდეალური საომარი საბრძოლო მანქანა, ხო? ამ დროს ურთიერთობებში ასეთი მამაკაცი სრულად აუტანელი იქნება ჩემი აზრით ყველასთვის, მეგობრისთვისაც, ქალისთვისაც, შვილისთვისაც, თანამშრომლისთვისაც, ხო? ადამიანური ურთიერთობა უნდა იყოს. ანუ ადამიანმა რატომღაც აუკრძალა თავის თავს, რომ ემოციები განეცადა. და მეორე მხარე უკიდურესობა, ჩემი აზრით ცინიკური დასახელებაა სინამდვილეში, ნამდვილი მამაკაცი ხო, ეს არის. და იგივე ცინიკური დასახელება ნამდვილი ქალი, ანუ ისტერიჩკა. რომელიც არც ერთ ემოციას თავის თავს გადმოგანთხევს,
ხოდიშორი სისტერიჩკები ძალიან კარგად გრძნობენ თავს ზოგადად, ხო? აქვთ ხოლმე ვითომ ავადმყოფობა, მაგრამ რეალურად ავადმყოფობა კი არ არის, სიმპტომები არის, რომ აი მანიპულირება გააკეთა. თვითონ შენი რა გსნობს, მაგრამ გარშემო ქმარი იქნება, შვილი იქნება, თუ ვინც იქნება, ხო, ოჯახის წევრი, საკმაოდ დათრგუნული არის ასეთი ადამიანის გვერდით, ხო? ანუ საერთოდ არ იკავებს არანაირი მომდა, გადმოგაყარა თავის ემოციური ნაგავი თავზე და შენი რა გსნობს თავს. ზაბის ზაგარემ და ისევ და ისევ შუა ნაწილი, ოქროს შუალედი თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც შენ ფლობ შენს ემოციებს. არა, ისინი ფლობენ, როგორც წესი ემოცია გვფლობს, ხო? ვამბობთ ხოლმე, მე ვარ გაბრაზებული. ანუ გაიგივე შენი თავი, ან მე ვარ ბედნიერი, ხო? ანუ კი არ ვარ, არამედ მე ხლა მაქვს სიბრაზე, მაქვს სიყვარულის განცდა და გამოდის, რომ მე მაქვს, მინდა მაქვს, მინდა მე დამდე და აღარ მაქვს, ხო? ითვლება, რომ ეს არის ოქროს შუალედი, როდესაც შეგიძლია, რომ შენ თვითონ მართო ეს შენი ემოციები. ანუ რომ დაფიქრდები და იცი, რატომ, რისთვის, რა მიზეზით და რა მიზნისათვის განვიცდი ამა თუ იმ ემოციას. და მეექვსე შკალა, ეს არის სიტყვიერება, მეტყველება. ხო, აი მეტყველება, რამდენად შეუძლია ადამიანს მეტყველება, რამდენად დახვეწილი არის მისი მეტყველება იმ ხრივ, რომ ესე იგი ერთი უკიდურესობა არის, როდესაც ალექსი ციმიას ეძახიან ამას, თავისი აზრის ჩამოყალიბება და გაგებინება არ შეუძლია ადამიანს, ხო? რაღაც ძალიან სიტყვა ძვირია და სიტყვა ძუნწია, ხო? და ვერ გაგებინებს რა, რა უნდა. მეორე უკიდურესობა არის, რომელსაც ეწოდება სიტყვიერი ინტრაცია, ბუდიში და სიტყვიერი პოხარატი, რაც ადამიანს ლაპარაკობს გაუთავებლად და იქაც ვერ იგებ რას ლაპარაკობს, რატომ ლაპარაკობს, რა დააჩავე ამის გვერდით, რომ აღმოჩნდი, ხო, თავის სიტყვიერ პოხარატს შენზე გადმოანთხებს, ხო? და რა თქმა უნდა, ისევ და ისევ შუალედი, ოქროს შუალედი, როდესაც ადამიანს არც პოხარატი არ აქვს, არც ძალიან სიტყვა ძუნწი და აზრების გამოხატვის საშუალება არ არის, მაგრამ როცა საჭიროა, ჩვენივრად გადმოსცემს და გაგებინებს რა უნდა და როდესაც არ არის საჭირო, შეუძლია რომ შესაბამისად წნარ მდგომარეობაში იყოს. აი ესეთი საინტერესო ინსტრუმენტი არის სამუშაოდ საკუთარი თავის ანალიზისთვისაც, ხო, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს და მოგწონს ხოლმე საკუთარი თავის ანალიზი და შეცნობა, რატომაც არა, ძალიან კარგი პროცესია ჩემი აზრით, განსაკუთრებით აი ემოციების ფლობასთან მიმართებაში, ხო? რამდენად დახელოვნებულები ვართ ამაში. აი ეს ინსტრუმენტი უნდა დამომეცა თქვენთვის და გადავდივართ მეორე ნაწილზე. ეს არის ბლოკები, სხეულში ბლოკები და მათგან განთავისუფლება. Ну, სხეულში ბლოკები, სხეულზე ორიენტირებული ფსიქოთერაპია ჩვენ უკვე ვიცით, ხო, რომ ვილჰელმ რაიხის პირველობით და მეთაურობით ჩამოყალიბდა და პრინციპში რაც მან ჩამოაყალიბა ბლოკები, იმის მერე არავის არაფერი არ დაუმატებია, ყველა ეთანხმება იმას, რომ დიახ, ეს ბლოკები არსებობს და ამ ბლოკებზე შესაძლებელია ზემოქმედება, მათი მოტუნება, განეიტრალება, მოშორება თუნდაც სრული და ამ ხრივ მუშაობა სწორედ სხეულის მეშვეობით, ხო? ჩვენ ვიცით, რომ შესაძლებელია ამ ხრივ მუშაობა სხვადასხვა ფსიქოთერაპიული ტექნიკებით, იგივე ის ჩვენი დადოსნური ერპეტი ავიღოთ თუ თუნდაც სულიერი ინტეგრაციონირება, ხო, იქაც იწყება თუნდაც სხეულში რაღაც რომ გაწუხებს, ხო, იმით და თუნდაც სხეულში არ გაწუხებდეს, ნებისმიერ პრობლემას ასახელებ, მაინც ეძებ ლოკაციას სხეულში, ხო, იქ იდებ ხელს და ასახელებ მერე ამასთან დაკავშირებულ ემოციებს, ინსტინქტებს და ესე იგი ასევე შესაძლებელია სხეულის მეშვეობით მუშაობა და ჩემი აზრით თუ კი ამ ორ ინსტრუმენტს, ხო, არასხეულისებურს, ასე ვთქვათ, მენტალურ ემოციურს და სხეულს თუ შევაერთებთ, კიდე უფრო
უფრო კარგი შედეგები და კიდევ უფრო კარგი წინსვლა ექნება ადამიანს, ხო, ვინც პრობლემით მოდის. თუმცა აი სხეულზე მუშაობა ზოგ შემთხვევაში შესაძლებელია თქვა ონლაინ, ზოგ შემთხვევაში უშუალოდ ადამიანთან ერთ ქმედებაში უნდა იყოს. ა მაშას დავიწყოთ, გადავიდეთ, კიდევ ერთხელ ხوار გავაკეთოთ. ტვინის გამოცდილება მე გონი. თუ ბრალს დავა. მოგეთა დავიწყოთ. მე არ ჭირდება. აი მე ცხოვრობ. შეიძლება უნდა დავიწყოთ. ეს რა არის ხო ვიცოდი. ხო, ანუ ძლიერი შემთხვევა და ძლიერი მოძრაობები, რა. ოკეი, კარგი. მაშინ ეს იგი პირველი ბლოკი, ეს არის თვალების ბლოკი. თვალებზე ბლოკი. და ითვლება, რომ ამ ბლოკში არის, ანუ რატო იქმნება ეს ბლოკი, ხო? არის ტირილი, რომელიც არ ვიტირებთ და არის შიში. ხო, შიში საწყობს. მათ შორის თვალებში, მათ შორის მუხლებშიც. და აი ეს იმპულსი, ეს ემოცია, ხო, ეს მოქმედება, როდესაც არ განხორციელდა და არ დაიცავა ადამიანი, ითვლება რომ იქნება ეს ბლოკი. თანაც მარტო თვალები კი არ არის, აი ესე სარტველისებურად, თუ კი არის კეფის ტკივილი, ეს მაკუშკას რა ქვია თვალ? თავის ეს კოკროჭი, კოკროჭინა. ანუ ყველაზე ზემოთა წერტილი, ხო? ეგეც საფეთქლებში ეს სიტყვით აი ეს ყველაფერი არის გარკვეულწილად ალბათ ზედაბაც მიეკუთვნება ამას, ცხვირი და ზედაბა. ერთი სიტყვით. თვალის ბლოკი, როდესაც არის ადამიანი. Ну, როგორც წესი არის მხედველობის დარღვევა. არის როდესაც ადამიანს არ უნდა რაღაცის დანახვა და ამიტომ ნაშვება მხედველობა. ასევე ფსიქოლოგიაში მოსაზრება არსებობს, რომ თუ კი რვა წლამდე ბავშვს რაღაც ნებისმიერ რაღაცას უხებს, ეს არის არა მისი პირადი პრობლემა, არამედ მშობლის, ძირითადად დედის, ხო, დედასთან ძალიან ახლო კონტაქტშია ბავშვი, თუმცა შეიძლება მამისაც იყოს. და 8 წლის შემდეგ უკვე თავისი პირადი ბლოკები, გამოუხატავი ემოციები, პრობლემები და ასე შემდეგ, ამის გამო ხდება მისი ფიზიკური სხეულის დაზიანება. ხო, ესე იგი, როგორ მუშაობთ ამ ბლოკს? უშუალოდ პარემთან ვიმუშაოთ, ხო, რომ ჩვენ თავსაც დავამუშავოთ და თუ კი სხვასთან მოვიწია მუშაობა, ესეც გვეცოდინება. ძალიან ნიოლად, უბრალო მოძრაობებით, ხო, ელემენტარული, ვაკეთებთ 50 წრე საათის მიმართულებით, 3 წრე საწინააღმდეგო მიმართულებით. უყურეთ, წარმოიდგინეთ, რომ საათი სახეზე გადევს, აქ 12-ია, აქ 6-ია. აქ 3-ია, აქ 9-ა. ანუ საათის მიმართულებით არის ესე 2 3, ხო? და პირიქით არის რა თქმა უნდა და ეგრე თვალები რომ დავაძლიერო, რომ მეორე დავჭირო. ეს არ გაჩერდა. გავაკეთეთ ახლა. შეიძლება წამოვიდეს ცრემლი ტირილი და ამის შემდეგ სრულიად ნორმალურია. 3-3 საათის მიმართულებით, 3 საათის საწინააღმდეგო მიმართულებით, ხო? 1 2 3. გავაკეთე მე კინო მე ხოლმე. 3. მე ესე გვისაც ბოტოქსი არ აქვს გაკეთებული, მათთვის არის მომდევნო სავარჯიში, ეს არის წარბების მოძრაობა. 50 მოძრაობა. რა თქმა უნდა, ესე ბლოკის მოხსნა გულისხმობს იმას, რომ ის გაქვავებული კუნთი, ანუ უკვე კუნთი ქვავდება, ხო? რადგან კუნთი გაქვავებულია, სისხლძარღვი, ლიმფური არხები ვიწროვდება, შესაბამისად უჯრედების კვება ირღვევა, შესაბამისად ჩნდება ესა თუ ის ფიზიკური ხარვეზი და საბოლოო ჯამში სამედიცინო დიაგნოზი, ხო? და ამ მოძრაობებით, რა თქმა უნდა, ხდება აღდგენა აი ამ ყველაფრის. ელემენტალურად გასაგები რაღაცაა, ხო? და ეს ყველაფერი იწვევს იმ განბლოკვას, ხო? იმ
ფსიქოლოგიურ პრობლემის განგლოყვას, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ კიდევ დამატებით ინსტრუმენტები არსებობს ამისათვის. შემდეგ ამ ზერით ისევ ჯვარს ვაკეთებთ ზემოთ, ქვემოთ, ხო? ზემოთ, ქვემოთ, მარჯვნივ, მარცხნივ. 55 ჯერ. ვარდიშო. 10 ჯერ გავაკეთე, საკმაოდ დამღლელი არის უკვე თვალის კონტექსტის, ხო? და ნუ არ გავაკეთებთ ახლა 50-ს, რომ დიდი დრო არ დაიკავოს ამან და იგივე კეთდება, მაგრამ დიაგონალზე, ხო? მეორე. დიაგონალზე ყოველდღე. ძნელია. ან ჯვარი ხო დიაგონალური ჯვარი. მედია ჩანსი მაშინ რას ვაკეთებ. ოკეი. ა კიდევ ერთი სავარჯიშო. ძალიან, მაგრამ ეს ხუჭა ისე რომ აი სახეცგემანჭება მარტო თვალებს კი არ ძაბავ, მაგრამ უმაგრესად აი ბოლო დონემდე და მე ახლა ისე ცოდე ესეც კეთდება 50 ჯერ. ა დაგჭირდება გააკეთე. ისთვის. თუნდაც ფედერობის ახსარდენ. კი. და ვითომ აი ეს თვალის ბარჩები არიციე ახალხმა ვისაც თვალი დაქვეითებულია. ფედერობა მაგრამ ადამიანი ინფორმაცია როარ აკეთებს. კეთახო. ბევრი რამეა ადამიანში დევს ასევე თვით განადგურების პროგრამაც, ხო? შესაბამისად ბედნიერი განადგურების საკუთარ თავს დაიტარებს. ძალიან ბედნიერად. რომ მოგწონს პროცესი და მიგინაოს საათის უგაძლოს. კარგი. მომდევნო ბლოკი, ეს არის პირის ბლოკი. პირი. რა იწევს ამ ბლოკის არსებობას? ხო, რა თქმა უნდა. პირი პირობითა თქვია, ანუ ქვედა ხბა, ენა, უჩები, აი ეს საფეთქლები, ნაწილობრივი ყურები, ქვედა ნაწილი, ან კეფი, ტეფა და ისრის ზედა ნაწილი. რა ხაბა? ხაბა ნახე რა საშუალო. ხო. და როდესაც ადამიანი ამ აგრესიას არ გამოხატა, ხო? სიტყვებს არ გამოთქვა. უსიდება თავბა. ბოგმის გამიასილი. ქართულად თქვია მაგას ეგდია. ესე იგი რა არის აქ ენა ტუჩები პირი ქვედა ყბა, კისრის ზედა ნაწილი და კეფა როგორც გითხარით, ხო? ესე იგი რა არის აქ მრისხანება, ტირილი, წენა, აგრესია, რა თქმა უნდა უშუალო კავშირშია ეს ყელთან. და პრინციპში კერცთან ხო სუნთქვა ყელი პირი უშუალო კავშირშია ერთმანეთთან, ხო? მაგრამ ნუ ცალკე განიხილება. ძალიან ხშირად არის ხოლმე რაღაცა ასიმეტრია, ცოტა გადაბრეცილია პირი, ან შეიძლება არ არის გადაბრეცილი, მაგრამ საუბრისას ადამიანი რაღაცა სხვანაირად იმას შვება, ხო? და პირველ რიგში აქ აი ეს წერტილები, მკივნეულ წერტილები რომ მოსინჯეთ, აი სადაც ყბა ერთდება თავის ქალასთან. აი ამის მასაჟი. საკმაოდ მკივნეული ადგილია, ხო? თქვათ ეს სასიამოვნოს ვერ დაარქმევ ამ მასაჟს, ხო? აი ესეთნაირად ხდება. თვითონ როდესაც ეს რაიხი მუშაობდა, ხო? ამ მასაჟებს აკეთებდა ის საშინელს, უმკივნეულეს. ისე კი არ ეხა ჩვენ ნაზად საკუთარ თავს ნასშვებით, ხო? განეცალდა, ხო? სერიოზულ მტკივნეულ მასაჟს აკეთებდნენ. ნუ ყბების და კბილების დაავადება, ამ სახსრის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამ ბლოკთან არის, აი ამ გამოუთქმელ რისხანება, ტირილი, წვენა, აგრესია, ხო? რაც თქვენ კრიჭარო შეგვიქ. შემდეგი ესე ერთი არის ეს ამ წერტილების მასაჟი, მეორე არის ენით
შიგნიდან ტუჩების და ღრძილების მასაჟი. სხვადასხვა ეს აი მეტყველების კურსშიც შედის ასეთი მასაჟი. კი. კეკლიჩე და ნაი. წრიულად ხო? ნერვი იყოს მოხნილი. აპლიკინო კარგად. კარგად, კარგად, მოკომული პირ. მოკომული ცობა. შემდეგ, ესე იგი. იღებთ, ну, мушти давархат пиробитат, მაგრამ აი ეს სამი თითი გამოწია, ხო? და ტბილებით. ის შემდეგ როგორ სამი თითი ნიშნი არ ჩაიდო სამი სამი ის ხელი მაგ და ორი რო იყო ჩვენთან და ხო ვიცი ხო კუნთებიც წელვადია ბევრი ადამიანი ვიცი ვისაც არ ეღება სათანადოდ პირი რას ნიშნავს რომ ბლოკი არის ხო და შესაბამისად არის ეს ნაირი სამი წუთი გიჭირავს ეს სამი წუთი დამშვებაი. აჰა. ია, ია. ოჰო. ვისედავ მთლიანი მუშტი პირში. ასე არა. აბულალე. მე მეტო აკაჩენოთ. აბა. კაი შუა. მეორეს ნახავ. ადრე მეტო და ხომ მე. აბა ერთად. ჩანაწერი ხომ მაგარია მუშტი პირში. აბა. აი, დაიწრება. ეს ეს რაღაც ახლა მაჯამდე ვერ ჩაიდე. საპტიალტა და მუშტიეტევა. ესე არის თორე ესე მიწყვე. შემდეგ ესე იგი კვენა. თუ არის რაღაცა ესეც. ერთმანეთს უკინო. საბავშვო სათამაშოები არის ხოლმე საკბენი, ხო? და აი ერთმანეთის კვენა არ გვიდა დავალურჯებთ ერთმანეთს. მე რომ მიკვინა და და ნახე ყველა ვინგას კვილი არ ხარ. ყველა იგას რამდენმა ინგამ მიკვინა. ინგას ყველა. ინგა როდესაც საპარაკოს გეხვეწები არის საუბროთ, იმიტომ რომ გამიჭირდება ამ რაღაცების ამოჭრა და ფიზიკურად ვერ გავაკეთებ და მომიწევს რომ თავი რაღაცები ამოვაცალო. ხო. ესე იგი უყურეთ. ესეთი რბილი გუბკები არის ხოლმე სპეციალური საკბენი და იმას ხო მაქსიმალურად რომ იმასკენ. ისეთ შეიძლება გავაკეთოთ ნივთის garaში, ხო? აი, სადა. ძალიან ბევრი ადამიანი საქსეს ეს ეს კვილების მოჭეშ ამ ხო? როგორია? მე პირადად ვსიამოვნებ სამ პროფესორს უკეთესად. თითქოს ხო? მე რა ჩემოკარგებო? მანჭვა. სიფათების კერო. ხო, ესეც აი ისეთი რაღაცები რაც აკრძალულია, ხო, თითქოს სოციუმში რო სერიოზული ზასული ადამიანი ამას აკეთებდეს, იკბინებოდეს ან მუშებს პირში იტენდეს ან იმანჭებოდეს, ხო? ეს ყველაფერი გვეხმარება აი გაჭედილი ემოციების და მოქმედებების გამოხატვაში, ხო? სარკესთან დგები 20 სხვადასხვა სიფათი უნდა მოიგონო. ვიცი რა სასაცილოა. ანუ ჯერ იყო ასეთი რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ადამიანი ჯერ მოკვდიო სიცილით თუ ამ 20 სიფათს რო ვიმე, მოკვდი ტირილით, ხო? ანუ გამოვიდა ბლოკი რა, აი სასაც იყო. გამოვიდა და დაიცალა და არასოდეს არ მოგერიდოთ სტილის. თუმცა შესაძლოა საკუთარ თავთან მარტო ხარ, ხო? ანუ მანჭვა ძალიან კარგია. ძალიან კარგია ღრენა. ანუ ეს ცხოველური რაღაცები რომ გამოავლინო. მაქსიმალურად კარგი გასწოდებს. გაიგრიჭო და გაიცინა. დამიღრინე. სანო კომედაზე გადავდი. არიყიო. აა. ძალიან გავსხოვილი, არ დავრიგე. აა, კიდევ არის წვიული მოძრაობა ქვედა ყბით. აა. მაგძინე. მეორე მხარეს.
ესეთ მოძრაობებს ხო არც ერთ ვარჯიში და არასოდეს არ აკეთებ, ხო არ და საჭიროა ესეც. და მანჯოზე ვთქვი და კიდევ ეგრეთ წოდებული ჯიბერიში, ანუ როდესაც ამბობ რაღაც სიტყვებს, ხო, სალანძღავ ბგერებსაც ურევ ეს პეჭყრაყაი ჯაჰას. ესეთ რაინოთ ჯიბერიში ყვი ამას, ხო? მიდი წადე. ასლან შხაპს. თუმცა შეესალა. იმოცინერთ. შენ თავად წესთან დადგები. გამი ჯინდა ბანჯი ალეს სამბეჩანანანა. კავა შემოროდა. და სიცილიც ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, სიცილიც. ყველა პერსექტი. მარტო სიცილი ყველაფერს ვერ მოვირჩენ და ვერ განთავისუფლდები, ხო, ამიტომ აი ესე კომბინირებულად ძალიან კარგი. ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელსაც აი ეს გამოთქმის, გამოხატვის პრობლემა აქვს. რა თქმა უნდა, არის კიდევ ბევრი სხვადასხვა სავარჩევი, თუნდაც თვალის ბლოკისთვის, თუნდაც პირის ბლოკისთვის, ხო? ასევე შეგიძლიათ მოიძიოთ და შესაბამისად გამოიყენოთ. ა შემდეგი ბლოკი არის, ეს არის ყელი, მოგვიდან კისერი, რა თქმა უნდა, ხო? აქ წენა, ბავშვური წენები გროვდება, ну, დიდური წენები, რა თქმა უნდა. გამოუთქმელი, გამოუხატავი ყვირილი რო გინდა რა. და უყვირდა. არ მოწესიერი გოგოა. არ გამოხატე, დაგჭა გაჩერი. თქვენ იცი მიხართ, მაგრამ ტრენინგებზე ელემენტარული დაყვირება როგორ უჭერთ, იცი? ძალიან ბევრი ადამიანს უყვის. აი ესე დაიღრიაო, დაიღრიაო. დაიღრიაო, როგორც გამოგივა. აა! მიდი, მიდი, გაბრაზებული. აა! კიდე. აა! დავაი, კიდე. ეი, დაყვირება არის. მიდი, მიდი, მიდი. დაუღრიალე. ნუ გიახლებ თავს. შენ ვიღაცა და ეს ფიზიკურ დონეზე გაქვს შეგრძნება, რომ ბურთი გაგეჭხირა ყელში, ხო? ну კარგი, ეს ერთი ბურთი, ორი ბურთი, სამი ბურთი, არაფერი, მაგრამ მე ხდება დაზიანება.
ესე იგი, ღრიალის გარდა, ხო, ასევე რწევის იმიტაცია არის, ხო? კარგი, აი ეს გაჩხერილი რომ ამოი, ამახველება და რწევა, ეს იმიტაცია, ხო, ღრიალის იმიტაცია. სტადია. გაგეჭედა ხო ყელში იქნება პირში იქნება გუნკერში მუცელში ხო შეგიძლია დადგე შენთვის აბაზანაში ხო უნკანთან ყოველი შემთხვევისათვის რომ იქნება მართლა თუნდაც ამიხარ ხო მართლა მოხდეს ამოღება მაგრამ არა უშავს რა მოხდა და აი ეს ნეგატივიც ეს სიბრაზე იქნება წენა იქნება ტკივილი იქნება ემოციური თუ რა ასე ესეთნაირად რომ გადმოიღო ხო ძალიან ა შემდეგ ამოხელება. ვიცი? და ყვირილი და სიცილიც, რა თქმა უნდა, ანუ პირი და ყელი ძალიან ურთიერთკავშირშია, თქო თქვი. ხო, სიცილი და თავის ტრიალი. ანუ ეს ელემენტარული ვარჯიშები, რასაც თუნდაც თქვა გახურებისას ვაკეთებთ ხოლმე სპორტულ დარბაზში, ხო? ზემოთ, ქვემოთ, მარცხნივ, მარჯვნივ და ტრიალი, მაგრამ ეს ტრიალი ნელა გააკეთე, იმისათვის რომ არაფერი არ გაიჭედოს არასოდეს. ჰა, და სიცილი. გავაკეთოთ მოდი სიცილი ადამიანებს გონიათ რომ რაღაცა სუპერტიც არის საუცილებელი სიცილისთვის. მიზეზი და იუმორი და შემთხვევა და კურიოზი. ამ დროს ძალიან ჩაოლებრივია, შეგვიძლია უბრალოდ ისე ვიცი. ხო, შეიძლება ისე. შიგნიდან არ მოდიოდეს სიცილი, მაგრამ უბრალოდ იწებ, ხო? სოციალური კონტაქტები და აღების და გაცემის, ხო? საშუალება, ამას ძირითადად ხელებით ვაკეთებ. რა გჭირდება, დაიტრიო მოკიდო, ჩაეჭიდო, გაცემაც ასევე. და სოციალური კონტაქტებიც, როგორც აი ხელები არის ძირითადი, ну, რა თქმა უნდა, სახე პირი მეტყველებაც, მაგრამ ხელები ითქმება ძირითადად, ხო? დავასახელებ, მოდი, შემდეგი არის დიაფრაგმის ბლოკი. ხელების ბლოკი თქვი, მენჯის ბლოკი და ფეხების ბლოკი. ესე იგი რაც შეეხება დიაფრაგმის ბლოკი, მენჯის ბლოკი და ფეხების ბლოკი, მოდი, ხვალ დავამუშავოთ, იმიტომ რომ უშუალო სავარჯიშოებია, მაგრამ უკვე უბრალოდ მანჭვითა და სიცილით იქვერი, იმიტომ რომ რო მოძრაობები არის, ხო, რაც უნდა გავაკეთოთ და რაც შეიძლება მხრებს, ხო, ესე იგი, აქ არის
ეს სუპერ პასუხის მგებლობა და რაც უფრო პასუხისმგებელი და კონტროლიორი არის ადამიანი, მით უფრო მეტად აქვს ეს პრობლემა, ხრების პრობლემა, ხო? დაძაბულობის და დაღლილობის, ხრები და კისერი, ხო? ესე იგი, აქ არის გამოუხატავი სიყვარული ასევე, აქ არის ასევე აგრესია. ეს გამოუხატავი დაგროვილი ბლოკი ამიტომ ჩნდება. და ესე იგი, როგორ ვაკეთებთ? რა თქმა უნდა, ეს არის მხრების მასაჟი. თუნდაც ის, რაც გუშინ გავაკეთეთ, ხო, ის კისრის გაწევა, მხრების დაწევა, ელემენტარული ჩვეულებრივი მასაჟიც, რა თქმა უნდა, ამ მხრების ბლოკის მოხსნაში გვეხმარება და ხელების წრიული მოძრაობები, მოდი, გავაკეთოთ ეს წრიული მოძრაობები და შესაბამისად, ჩემს თხრობას დღეს ამით დასრულებ და დანარჩენი სამი ბლოკი დაგვრჩება სახვალიოდ სავარჯიშოდ, სერიოზული ვარჯიშები გეკეთება. ну весь мозрау. Да. Так вот, сейчас я волнова. Никит, акет, хо. Эсэ. Ну, масац ещё спорт дабаши гахурებისას ვაკეთებ თქვენ, თქვენ არ გაიძრეთ ერთი წვენ. Ну, что вар там. Эсэ. Ну, да укое шёба, ай, мхреби крзнос. შუებას ხო ელემენტარული მოძრაობებით. ყველა მასაჟს ერთმანეთს ვარ. კი. შეიძლება მასაჟი ლეგოში დაიწყოს. გამორთეთ ეგ და